კულტურის სფეროში დაფინანსების ალტერნატიული გზების ამოქმედების საკითხზე მსჯელობდნენ დღეს კულტურის სამინისტროში გამართულ მრგვალ მაგიდაზე. შეხვედრის მიზანია საკანონმდებლო ინიციატივების შემუშავება მრგვალ მაგიდაზე ეროვნული კულტურის ხელშეწყობის მექანიზმები. საქველმოქმედო საქმიანობისა და ეროვნული ლატარიის საკითხები განიხილეს შეხვედრას კულტურისა და ფინანსთა მინისტრის მოადგილეები, იუსტიციის, ჯანდაცვის, ეკონომიკის, განათლებისა და სპორტის სამინისტროს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ძალიან მნიშვნელოვანი კანონია, იმიტომ რომ 90-იანი წლებიდან მოყოლებული ყველა პერიოდში იყო ამაზე საუბარი, მაგრამ რეალურად პრაქტიკული ნაბიჯები არ გადადგიმა. ძალიან მისასალმებელია კულტურის სამინისტროს ინიციატივა, რომ ამაზე რეალურად დაიწყო მუშაობა. კანონპროექტი ქველმოქმედების შესახებ აი 90-იანი წლებიდან სივრცეში ტრიალებს და ვერ გავარღვიეთ ეს წრე და აი ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ ეს მართლაც მოხდეს, აი რევოლუციური იქნება, რევოლუციური ეტაპი იქნება მართლაც კულტურისათვის, სპორტისთვის და მეცნიერებისათვის.